პენსია უნდა იყოს დაახლოებით 1500-მდე, რომ ყველაფერში გვეყოს, თქვათ, იმაში წამლებში, ექიმებში, თუ არავინ არ ეხმარება პენსიონერს, არაფერს არ მიაღწევს ეს პენსიონერი 450 ლარით. საკვებს ვერ ყიდულობს, წამლებს ვერ ყიდულობს და არის გაჭირვებულ მდგომარეობაში. მაგათი ხელბაცი იზრდება, იმათაც ღებულობენ, რა ქვია მაგას. დახმარება კი რა ქვია მაგას დამავწდა ეხლა, პრემიებსაც ღებულობენ, პასპორტშიც კი შეღავათს არ გვიძგეთებენ პენსიონერებს 50 იმას ვიხდით. მაშინ როცა თქვენს რომ პენსიონერებს ნახევარს გადაიხდიანო. ეგ ცოტა მცირეა, მაგრამ ეგეც არ გეცდება. კრედიტი კიდე დიდ პროცენტად მოგვცეს ლიბერტი ბანკში, ფაქტიურად მოგვატყუეს და ძარცვაზე არიან გადასული პენსიონერებზე. ცოტა მაინც ნაკლებ პროცენტად მაინც აი ხან პანდემიის დროს ოვერდრაფტი და რაღაც ძალიან პენსიონერი, ბევრი პენსიონერია გაჭირვებული. პენსია მაგრამ არაფერი არ გქონდა. სად არის? რამდენი უნდა იყოს თქვენი აზრით საკმარისი რამდენი იქნება? პენსია ოჯახს იმდენი ჭირდება, ბებო. წამლები და 1000 რამე გჭირდება, ორ-ორი ინვალიდი ვართ, მაგრამ არაფერია. ძირითადად წამლებში, აბა ვერაფერს ვეღარ ყიდულობთ და არც არაფერი არ შეეტყო. 35 ლარი რა არის? ზღვაში წვეთი. აბა როგორ მეყოფა სიხარულო. ყველაფერი მძვირია. ყველაფერი მძვირია. ამ პენსიასაც ვიღებ სახში საშუალება არ მაქვს, მიდივარ კრედიტი გამომაკ კრედიტი ვიხდი და ვარ ცარიელი. ისე 14000 ღებულობს და ჩაშმოდგილი ლამაზაზის ბატონო რაში სჭირდება და მე რაში დამჭირდება 300-400 ლარი როგორ მეყოფა. აი მაგალითად რაში ყოფნით ხოლმე? არც არაფერში. არც არაფერში წარმოიდგინე პურის ფული არ მაქვს ხოლმე სახში. ამ ხელო ოჯახი ვართ. ყველანი უმუშევრები. ამან მწყობი კაცი მყავს. წავალ კრედიტი გამოვიტან, მანამ მის გადავიხადო. ხო დავდივარ მშიერი მაპატიეს. ხო დავდივარ მშიერი, აჰა ჩაუცმელი და უხრა ყველაფერი და არჩევნები დაძინე, წავედი მოუწერე ხელი. ერთი მეორე, მაგრამ ვინ დამთავრდა ყველაფერი. ისევ დავრჩი მე, რაც ვარ და რაც ვიყავი. საკმარისია. მადლობელი ვარ, რომ ეცეთ არის. რაში ყოფნით? ყველაფერი. თუ ჭკვიანად იქნება, ყველაფერზე ყოფნის. ზამთარში ძნელია გაზის გადახდა. არა, არ ყოფნის. იმიტომ რომ ამასაკში ყველას გვაქვს ბუკეტი დავადებები. ყველაფერი ძვირია, საშინელება, გაქცე დოროგა, очень, ჩემზე კარგად, ნუ ყველა ვიცით ერთ ოჯახიდან არა ვართ, მაგრამ არა. არც ხორცი შეგიძლია იყიდო, არც ისეთი რამე რო ვიტამინები რაღაცა, წამლებში მიდის დახევარზე მეტი ფული, ახლა თვალები მტკივა ვერ ხედავ ამ თვალით. მეორედ რო გამომიწრე ექიმმა, არც ვიყიდია, ისევე დევს რეცეპტი. იმიტომ რომ არ მრჩება ფული ვაფშე. ურის ფულიც კი არა, შვილო. მართა გურწმრელად გეუბნებით. 35 ლარი. ნახეთ ახლა ფასები რამდენად გაიზარდა. მაინც არაფერს ისე ბევრ რამეს არ ნიშნავს. ძალიან ცოტა რაღაც. შეიძლება ისე პური უყველით ისე ცარიელი პური ჭამო. არ მგონია რომ აი ხა დღევანდელი ფასების და განსაკუთრებით ფასები მაგრად მოიმატა ყველაფერზე, პროდუქტები რაც მთავარია და ყველაფერზე გაიზარდა ფასები და არაადეკვატური ფასებია. ამიტომ პენსიაზე პენსიონერი თუ სხვა დამატებით შემოსავალი არ აქვს, ვერაფრით ვერ იკმარებს. მინიმუმ 800 ლარი. მინიმუმ. აი ხომ არ ვითხოვთ აი ევროპის დონის ხელფასებს და პენსიებს საქართველოში. აი შეიძლება კაცმა მოითხოვო დაუშვათ იმისი მესამედი მაინც იყოს რაც ევროპაში. აი 800 ლარი, მაგრამ 800-900 ლარი იქნება მესამედი. მე ბუნებით ახლა ისეთი კაცი ვარ, არავის ჯიბეში ფულს არ ვითვლი, მაგრამ თუ საჯარო მოხელეს აი ესეთ დონეზე ეზრდება ხელფასები, იგივე პენსიონერს, რომელიც დამოკიდებულია პენსიაზე, პენსიებიც ადეკვატურად თუ იმდენი არაა, დაუშვათ ისეთი პროცენტული რაოდენობით, როგორც საჯარო მოხელებს ეზრდებათ, აუცილებლად უნდა იმატებდეს. მით უმეტეს ბიუჯეტი ყოველ წელს იზრდება. შემოსავალი არის სახელმწიფოს აქვს მაგის საშუალება. საიდან უნდა ყოფნის, ეგ რა ფული არო. ველაფერი ძვირია. წამალი უნდა ვიყიდო,
წამალით ძვირია. მაღაზიაში რომ შევდივარ 100 ლარი 10 ლარის მაგივრად ეგრე დავხარჯო. მაინც სულ ცოტა 500 უნდა იყოს, რომ მაინც ყველაფერზე იქნება რა. რა ვიცი. საჭმელშიც აღყოფის 400 ლარია ფული.